ხატონ რო გვარზახტის კვიცი ხოდა აიდა ყველა დეზიდა თეატრალურის კვარტეტის ძალიან დიდი ბედნიერება დღევანდელ დღეს აეკ ხოფნა, იმიტომ რომ როდესაც ეს პირველად დაიდგა ეს პაიმანი ველაზე, მაშინ საერთოდ არ ვარსებობდით ამ ქვეყანაზე და აი ალბათ ისტორიაში ჩევედით, იმიტომ რომ უკვე მეორეჯერ ჩვენ მონაწილეობთ. ოცდაათი წლის სიმათას ვესწრებოდი ამ კონცერტს. დაუბრუნდი ახალგაზრდობაში და გმაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა. ისეთი შრამეშტილება გაქვს, ხო? აი ახლა შადრე ამოქოხან მისიდან ჩემი ბიჭების, ჩემი თაობის ბიჭების სულებმა ამოხეთქა და აი შადრევნებად მოივლინა ამის. ბედნიერი კაცო, რომ ჩემმა შვილებმა გაიგეს ჩვენი მათი მამების და მათი ბაბუების სიყვარულის გემო. ვარსკვლავი ეს ეკუთვნის ყველა თქვენ, მე ყველა იმ ადამიანს ვთქვა აქ ვინც იყო, იმიტომ რომ ეს ვარსკვლავი არის თითოეული ნებისმიერი თბილისელისთვის, ვინც ამოიცნობს თავის თავს. ეს ვარსკვლავი გაგვიხსნეს ჩვენ, ჩვენ თაობას, ჩვენ ათესაობას და ზოგადად ჩვენ ბავშვებს. და ასე ვთქვათ, ალბათ ავტომატს არ უნდა მიხაროდეს, ხო? გახარებული ვარ და ყველაფერს კარგს უსურვებ. იმათ, ვისაც ბაბუა ჩემი უსურვებს ამ ვარსკვლავის გახსნით კარგს.